ამ წუთებში აჭარის მთავრობის სხდომა იწყება, თორნიკე რიჟვაძე გააკეთებს განცხადებას, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით, პირველ რიგში სურს შევაფასო მდინარე სეზონი ტურიზმის მიმართულებით. დღეს მდგომარეობით შემიძლია დაბედიჩდებით გითხრათ, რომ აჭარის რეგიონში, განსაკუთრებით კი ბათუმში, სრულად არის აღდგენილი 2019 წლის ტურისტული ნაკადები, რაც რა თქმა უნდა ნიშნავს, რომ ჩვენი გეგმა, რაც ეხებოდა ტურიზმის აღდგენად, სრულად მოქმედებს. მაისის თვეში ჩვენ გვქონდა 87%-იანი აღდგენა და უკვე ივნისის ბოლო დღეების მონაცემების ანგარიშით სრულად აღდგენილია ტურიზმი აჭარაში. ასევე მინდა გითხრათ, რომ ყოველდღიურად იზრდება როგორც აეროპორტის დატვირთვა, ასევე გვემატება ახალი საერთაშორისო მიმართულებები, რეისები და ყოველთვიურად შესრულდება 360-ზე მეტი საერთაშორისო რეისი ბათუმის აეროპორტში. რა თქმა უნდა, ამ ფონზე მნიშვნელოვანია როგორც ქალაქში, ასევე ქვეყანაში მშვიდობის უზრუნველყოფა, ტურიზმის სექტორის მაქსიმალური ხარდაჭერა და ის ჩავარდნა, რაც ჰქონდა ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში, სრულად უნდა იქნას გამოსწორებული ტურიზმის მიმართულებით. და ასევე ყველას კარგად ესმის პირველ რიგში ხალხს, რომ რადიკალური ნაწილი ცდილობს, მათ შორის ეს მიმდინარე წარმატებული აღდგენა ნებისმიერი საშუალებით დააზიანონ, გამოიწვიონ გარკვეული უკმაყოფილება მოსახლეობაში, თუმცა ისინი ამ მიზანს ვერ მოახწევენ და დაბეჭდებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ აუცილებლად დავიკავებთ ჩვენი ქვეყანა ჩვენს ღირსეულ ადგილს, მათ შორის ევროპულ ოჯახში, თუმცა არ ამგონია ქართველი ხალხის ნება იყოს ან ჩვენი წინაპრების ოცნება, რომ ლიბერალისტების ჩრდილოვან კაბინეტს გადავცეთ ხელისუფლება. ასე რომ ყველაფერი მიდის გეგმის შესაბამისად და ამ ქვეყანაში იქნება უზრუნველყოფილი როგორც მშვიდობა, ასევე სტაბილური განვითარება. როგორც მოგეხსენებათ, გუშინ უმაღლესმა საბჭომ აჭარის დაამტკიცა წარდგენილი ბიუჯეტი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის. ჩვენ დაახლოებით 9 მილიარდზე ავიყვანეთ რესპუბლიკური ბიუჯეტი, რაც პირველ რიგში გვაძლევს საშუალებას განვახორციელოთ მეტი პროექტები და ასევე მაქსიმალურად ვიზრუნოთ აჭარის მაცხოვრებლებზე. მინდა გითხრათ, რომ ბიუჯეტი გაზრდილია 6%-ით და ის შეადგენს 482 მილიონ ლარს. ამ ბიუჯეტის ფარგლებში წლის ბოლომდე განხორციელდება არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი და პროგრამა. განსაკუთრებით მინდა გამოვყო ბათუმის ნაწილში გაზრდილი სატრანსფერო დაფინანსება, რომელიც გულისხმობს, რომ წლის ბოლომდე ჩვენ სრულად განვახლებთ ავტობუსების პარკს ბათუმში და ასევე შესაბამისად გადავცემთ ქობულეთის მუნიციპალიტეტსაც დამატებით ავტობუსებს. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად დღემდე რჩება ავარიული სახლები, მაშინ მცხოვრები ოჯახები. ჩვენ საკმაოდ აქტიური კვირა გვქონდა, გასული კვირა და შევძელით, რომ საქართველოს პარლამენტთან ერთად დამატებითი საკანონმდებლო ცვლილებებით კიდე უფრო მეტად და აქტიურად განვახორციელოთ ეს პროექტი, რაც ერთის მხრივ გულისხმობს ავარიული სახლების ჩანაცვლებას და ეს შეეხება 3000-ზე მეტ ოჯახს ბათუმის მუნიციპალიტეტში. და ამის პარალელურად იგივე დაბეჯითებით ვიზრუნოთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე, ძველ ბათუმზე და მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ამ ცვლილებების ფარგლებში ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს ძველ ბათუმში იმ არსებული შეზღუდვების კიდევ უფრო მეტად გამკაცრება და მაქსიმალურად მეტი თანხების მობილიზება რეაბილიტაციის მიზნით, რაც როგორც ავარიული სახლების პროგრამის მიზნებიდან გამომდინარე, ასევე მემკვიდრეობის გაფრთხილების მიმართულებითაც ერთ-ერთ მთავარ ამოცანად რჩება. და ასევე მინდა აღნიშნო, რომ მთავრობამ, ეკონომიკის სამინისტრომ და ბულვარმა დაასრულა მუშაობა ბათუმის ბულვარის განაშენიანებისა და კონსერვაციის გეგმაზე. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ამ პროცესში იყო ჩართული. ეხა უკვე ჯერი ბათუმის მუნიციპალიტეტზეა საკრებულოზე და მინდა ვთხოვო, რომ უახლეს პერიოდში დამტკიცდეს ბათუმის ბულვარის განაშენიანების გეგმა, კონსერვაცია, რაც ერთხელ და სამუდამოდ მომავალში გამორიცხავს ნებისმიერი სახის ჩარევას ბულვარის განვითარებაში და ეს საქმე უნდა იქნას ბოლომდე
მიყვანილ. Წეგან ბიუჯეტებს საუბრობდი და ბიუჯეტის ფარგლებში ერთ-ერთი მიმართულება, რომელსაც დაფინანსება გაიზარდა, გახლავთ განათლების სექტორი, როგორც მათ შორის განათლების და კულტურის სექტორში მომუშავე მუშაკების პირობების გაუმჯობესება, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტები ბათუმისთვის და აჭარისთვის ერთ-ერთ გამოწვევას წარმოადგენს სასკოლო სივრცეები, ვინაიდან დემოგრაფია განაპირობებს მეტ მოთხოვნას, ამიტომ ჩვენ უკვე ბათუმში დავიწყეთ ერთი ახალი სკოლის მშენებლობა თავდადებულის ქუჩაზე, სადაც 1000-ზე მეტ მოსწავლეს მიეცემა საშუალება ნორმალურ თანამედროვე პირობებში ისწავლონ. ასევე ძალიან მალე უკვე დავიწყებთ მე-16 სკოლის მშენებლობას, იქაც დაგვემატება 1500-ზე მეტი ადგილი და ასევე ხულოში, ვაშლოვანში ძალიან მალე დაიწყება 400 მოსწავლეზე გათვლილი ახალი საგანმანათლებლო ცენტრის მშენებლობა, სადაც 10 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება და რა თქმა უნდა ეს ყველა პროექტები მოგცემს საშუალებას, რომ ეს თორნიკე რიჟვაძე იყო.